პირველი წიგნი, რომელიც მინდა ვურჩიო მაყურებელს, გარდა იმისა, რომ ჩემი ერთ-ერთი საყვარელი რომანია, ასევე ძალიან სიმბოლურია, რომ აი ახლა ამ შაბათ კვირას უნდა წაიკითხონ, ეს გახლავთ დიდი კოლუმბიელი მწერლის გაბრიელ გარსია მარკესის რომანი, სახელწოდებით სიყვარული ქოლერის დროს, ან სიყვარული ჟამიანობის დროს, როგორც ეს ქართულ თარგმანშია. ეს წიგნი ჩვენს მაყურებელს დაეხმარება იმის გახსენებაში, რომ დედამიწას გადაუტანია ბევრად უფრო მწვავე ეპიდემიები, ვიდრე მაგალითად აი ახლა კორონავირუსია. და მაშინაც კი, როდესაც აი ამ დაავადებების, ინფექციებისა თუ ეპიდემიების საწინააღმდეგო ვაქცინები არ არსებობდა და ადამიანები უბრალოდ ბედს იყვნენ მინდობილები, არსებობდა ერთი უნივერსალური დამცავი საშუალება, რომელსაც ჰქვია სიყვარული და რომელსაც ძალიან კარგია, რომ არც დღეს და არც ერთ ეპოქაში და დროებაში თავისი ძალა არ დაუკარგავს და ის მუდმივად მუშაობს ჩვენ სასარგებლოდ. ასე რომ ეს არის წიგნი, რომელიც გარდა იმისა, რომ გვასიამოვნებს კითხვის პროცესში, თავშესაქცევი წიგნია, ასევე პირდაპირ მნიშვნელობით გაგვაძლიერებს და მოგვამზადებს ყოველდღიური ცხოვრებისთვის. მეორე წიგნი, რომელიც მინდა რომ ვურჩიო ჩვენს მაყურებელს, გახლავთ ლევან ბერძენიშვილის დოკუმენტური პროზა, სახელწოდებით წმინდა წყლიადი, წიგნი, რომელიც ხვათაშორის IBRD-ის ლიტერატურული პრემიის ნომინანთა სიაშია, ფინალისტია და ელოდება დაჯილდოებას და მე დიდი იმედი მაქვს, რომ მას დააჯილდოებენ. ეს არის ძალიან კარგი წიგნი, რომელიც მოგვითხრობს სხვა დიდი სენის შესახებ. ეს არის საბჭოთა კავშირი, მის მიერ დაჩაგრული, გადასახლებული და ცხოვრება წართმეული ადამიანები, რომლებიც საბჭოთა რეჟიმმა მოაქცია ერთ კონკრეტულ ადგილზე, ციხეში პირდაპირ მნიშვნელობით. ეს არის წიგნი, რომელიც ყვება კონკრეტული ადამიანების ცხოვრებას, მათ უბედობას, მათი ოცნებების შესახებ გვიყვება და ამ ამბების პარალელურად, რიგ შემთხვევაში ძალიან მაღალი ხარისხის იუმორით და რიგ შემთხვევაში ძალიან, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში მაღალი ხარისხის სევდით გვამცნობს იმ კედლების, იმ გისოსების მიღმა არსებულ ცხოვრებას, რომელიც იყო გაბატონებული საბჭოთა კავშირში. მესამე წიგნი, რომელიც მინდა რომ ვურჩიო მაყურებელს, გახლავთ არჩილ ქიქოძის შესანიშნავი რომანი სამხრეთული სპილო, რომელიც რამდენიმე წლის წინ გამოიცა და ჩემი აზრით ერთ-ერთი გამორჩეული თანამედროვე ქართული რომანი გახლავთ. ეს არის თავისი სტილისტიკით ურბანისტული ტექსტი. ურბანისტულ ტექსტებს თანამედროვე ლიტერატურაში მაინდამაინც განებივრებულები არ ვართ მსგავსი სახის ტექსტებით. ეს რომანი ჩვენს მკითხველს, გარდა იმისა, რომ ძალიან საინტერესო ადამიანურ ისტორიას გააცნობს, ასევე დაანახებს იმას, რომ ადამიანებს მიღმა არსებობს კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პერსონაჟი, რომელსაც ხშირად ვერ აღვიქვამთ პერსონაჟად. ეს არის ქალაქი, გარემო, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, რომლის ქუჩებშიც დავდივართ, სახლები, რომლებსაც ვხედავთ, ფანჯრები, საიდანაც ადამიანები იყურებიან. ეს რომანი დაგვანახებს, რომ გარდა იმ ცოცხალი არსებებისა, რომლებსაც ეს ყოველდღიურად გარშემო ხედავთ, არსებობს კიდევ ერთი ძალიან დიდი და ცოცხალი არსება. ეს არის ქალაქი.